6 octombrie არჩევნების გაყალბებასთან დაკავშირებით უკვე ეჭვი აღარ არსებობს. Საერთაშორისო საზოგადოება, საქართველოს პრეზიდენტი, ყველა ოპოზიციური პარტია, მათ შორის სამოქალაქო საზოგადოება უკვე ნათლად წარმოადგენს იმ მტკიცებულებებს, რომელიც ეხება და ადასტურებს ამ არჩევნების მოპარვას. Თუმცა დღეს ჩვენ კიდევ ერთხელ დავინახეთ ის მთავარი მიზეზი, თუ რის გამოა ეს არჩევნები მოპარული. Და ეს არ არის მხოლოდ ხელისუფლების წარმომადგენლების კეთილდღეობისთვის მომხდარი. Mnișoloania გავითვალისწინოთ ის ფაქტი, რომ დღეს ჩვენ ქართული ოცნების ბრიფინგზე ვიხილეთ საქართველოს ღალატის მორიგი ფაქტი, სადაც მოქმედმა პარლამენტის თავმჯდომარემ წარმოადგინა რუკა, სადაც აფხაზეთი და სადაც ჩვენი მშობლიური და უმნიშვნელოვანესი სამაჩაბლო არ არიან საქართველოს შემადგენლობაში წარმოდგენილი. Სწორედ აი ამის ლეგიტიმაციას ცდილობს დღეს ქართული ოცნების ხელისუფლება. ხელისუფლება, რომელიც თავს უკრავდა ლავროვს, თავს უკრავდა სიმონიანს იმ განცხადებებზე, სადაც აფხაზეთი და ეგრე წოდებული სამხრეთ ოსეთი მიჩნეულია დამოუკიდებელ სახელმწიფოებად. Ჩვენთვის თუ არ ესმით და ჯერ კიდე არ წარმოუდგენიათ ქართული ოცნების წარმომადგენლებს, გაიხსენონ რა არის საქართველოს რუკა და ამასთანავე აუცილებელი აღნიშნოთ, რომ საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსში, კერძოდ 353 პრიმა მუხლით გათვალისწინებულია შემდეგი ჩანაწერი: საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის პრინციპის დარღვევის ამსახველი ელექტრონული რუკის ან მისი ბეჭდური გამოცემის, აგრეთვე ასეთივე გამოსახულების შემცველი სხვა საგნის დაზიანება, წარმოება, რეკლამირება, გამოყენება, საქართველოში შემოტანა, გადაზიდვა, საქართველოდან გატანა, რეალიზაცია, საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის შესახებ არასწორი ინფორმაციის გავრცელების მიზნით ისჯება ჯარიმით ან თავისუფლების აღკვეთით ვადით 2 წლამდე. Ვინ მისცა ბატონ პაპუაშვილს ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის გადახედვის შესაძლებლობა? Ჩვენ ვართ ადამიანები, რომლებიც დავსდებთ ყველა იმ რუს ოკუპანტს, რომელიც ცდილობს ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის შებღალვას. Და ჯერ კიდევ მოქმედი პარლამენტის თავმჯდომარე, როდესაც ამ ნაბიჯს დგამს და ბედავს იმ ისტორიის რევიზირებას, რაც ამ ქვეყანამ გაიარა, მე მგონი აღარავის უჩნდება კითხვა, რატომ უნდა მოვიდეს დღეს რუსთაველის გამზირზე საღამო 7 საათზე. Davitsva, ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ქვეყნის თავისუფლება, სუვერენიტეტი და ტერიტორიული მთლიანობა.